სოფლიო ბანკის რეიტინგში საქართველოს დაწინაურებას ქართველი ექსპერტები საფასებენ. თავისუფალი უნივერსიტეტის რექტორმა კახა ბენდუკიძემ და ექსპერტმა ვახტანგ ლეჟავამ დღეს ჟურნალისტებთან რეიტინგის მატების მიზეზებზე ისაუბრეს. პოზიციის სამი პუნქტით გაუმჯობესებას ისინი ხელისუფლების მიერ გატარებულ რეფორმებს უკავშირებენ, მათ შორის კახა ბენდუკიძე და ვახტანგ ლეჟავა საგადასახადო პროცედურების, მშენებლობის ნებართვის მიღების და ბიზნესის დაწყების პროცედურების გამარტივებას გამოყოფენ. ეს არის საქართველოს რამდენიმე მნიშვნელოვანი ახალ სტიმულს. პირველი, ეს არის, რომ ეს არის ძალიან კარგად ცნობადი და ცნობილი რეიტინგი და ეს საქართველოს ცნობადობას დის საერთაშორისო ფინანსურ წრეებში. ეს მოხდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ საქართველოში ჩატარებული იყო და ტარდებოდა ყოველდღიური რეფორმები, რომელიც სრულდება უფრო აუმჯობესა ბიზნეს კლიმატს და ამიტომ საქართველო წელსაც კი იზრდება, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ევროპული ქვეყანა არ იზრდება, ეცემა ან იზრდება რაღაც 1%-ით. და ჩემს აზრით, აი ეს არის სწორედ შედეგი იმ რეფორმებისა და ამ რეფორმების გარდა ბევრი სხვა რეფორმებისა, რომელიც ჩატარდა. ეს გვაძლევს ჩვენ თავარს, ეს გვაძლევს იმედს, რომ ჩვენი ეკონომიკური განვითარება გაგრძელდება როგორც მიმდინარეობდა და იქნება უფრო ეფექტური. უპრეცედენტო მოვლენაა, როდესაც განვითარებადი ეკონომიკის ქვეყანა ხდება ასეთ პრესტიჟულ კლუბში, საუკეთესო ათეულში, და ეს შესაძლებელი იყო მეთოდურად რამდენიმე წლის განმავლობაში რეფორმების კეთების საბოლოო